ჯაბა მანია სამეგრელოს წარმომადგენელი, თუმცა ყველაზე მეტად X-ფაქტორის ჟიურის მეგრელი წევრის ეშინია. მე ვარ ჯაბა მანია, ქალაქის ზუგდიდი. ცოტა სტროგიაო გამიგია, გაბუნიაო. მეგრელობა ამ შემთხვევაში არ ჭრის, რადგან თითქმის 9000-ზე მეტი მეგრელი არის სიმართლის წინ. მეგრელები არიან არა? კაია. მე აკე ვერ ხედა რა. შენ თავარი მეგრელი ხარ ახლა ჩემს. აბა და იაზე მთავრდება ჩემი გვარიც. დაძგვიმდერე. მეგრული პოპური, მაგრამ გადაკეთებული, ანუ რეგე. როგორ? რეგე სტილი მეგრული სიმღერა. აა რეგე. ანუ არანაირი რეპი, რეგეა. დაიწყეთ. გუმორტუ და ოსუძგირი გენქია ხო ჯამსულო ჯამსუ ანუ შენ იცი მეგრული ცოტა არა საერთოდ არ შენ უნდა იცოდე მე მეკი ჯამსულო ხოლო კუჩკი მუმას სამარგალო გვალო შვარე ჩიდი და დოჩკი მუმარე სამარგალო გვალო შვარე ჩიდი და დოჩკი მუმარე და საქართველოს ჩემი დედა და мама მაგან სამეგრულო განსაკუთრებით მადლობა დიდი ჯაბა. ია, მე მინდოდა ძალიან რომ აკყолоდი, მაგრამ ჩემ და სამარცხინოთ კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, რომ მეგრული არ ვიცი და ვერ აყევი. სიცხული იქნება ისე რომ გადიშვა, რომ ამაში არ აყვე. ჩამაწერინე ახლა როგორ არის სამარგალო გვალო შხვარე, მე გავიგე. ვეცად, ნევა. სამარგალო გვალო შხვარე. გვალო შხვარე. შხვარე. მერე? ჩქიმ დიდა და ჩქიმ მუმარე. აა, ჩქიმ ვიცი. ჩქიმ დიდა და ჩქიმ მუმარე. კაი, მაგარი ენა გვაქვს ძან. ამყევით თქვენს მომეხმარეთ. 1 2 3 სამარგალო გვალო შვარე ჩქიმ დედა და ჩქიმ მუმარე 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 და ჩავაბარე მეგრულის გამოცდა? მე ვერ ვიტყოდი რომ ჩააბარე, უბრალოდ ახლა შენ მეგრელებთან ფულები დაიწერ, გიორგი. ვიცით ერთმანეთის გატანა. მეგრელები მეგრელთან ფულებს არ ვიწერთ ხოლმე. ოჰო! დაწვა. მაგრამ ახლა ნახოთ ჩაბამ გაიარა თუ არა გამოცდა. მე მომეწონა ის კოქტეილი, რომელიც შემოგთავაზა ჯაბამ, რეპის, რეგეის და მეგრულისაც. მათ შორის, მაგრამ მეგრულით რომ მოვაშოროთ, რომ ვიყო ობიექტური, მაინც მომეწონა და ვფიქრობ, რომ არაფერი დაშავდება და მხოლოდ შეემატება ჩვენს პროექტს, თუ ჯაბა გადავა შემდეგს. ეხლა გამაბრალებენ, ვიცი რომ ეს მეგრელს მეგრელის გატანა უნდაო, მაგრამ თუ ასეა, თუ არა, თუ მიხვდებით. კი, როგორ უნდა ვთქვა მეგრულად? ხო. ხო? კაი, როგორ არ გწვენია, კიცარიცი როგორ არის მეგრულად? თუ როცა საჭიროა, ხო ვიცი ხო, ხედავ. ერთი შემიძლია გითხრა ონჯგოროვა იჩქუნო. როგორ არ გწვენია? ხო, ბაბო, ვიცნობდი რომ ბაბა ჩემს ბედი. ხო, სწორად ვხარე. ჩემგან ერთი ხო. ბაბა დიდი. ვიტყვი ხოს. ნუ რა, ხო, იყოს ჩემგანაც ერთი ხო და ნახოთ რა სიზონი. რა გაიწყობა 4 ქო გაქვს. მადლობა დიდი. მადლობა დიდი. ფანტონი ვაფრო. მადლობა ხალხო. ჯაბამ 4 ქო მიიღო. მეგრული სიმღერა გადამდებია. აშოთელაი. საიდენიც ხო გძნობდი მე, გეუბნებოდი შენ რომ მეგრული იცი. ო უნანას გარიცოდა და იავნანას მიმღერის. ო რა სიტკბო აქვს მეგრულ სიმღერას, რა სიტკბო აქვს. არა, ისა, გაბუნი არ გეპატიება მეგრულის არ წოდნა. რაგინა მეგრულად ვიმღერე უკვე. დასაწყისი კარგია. დააჭირე გამოწერის გილაკს და მოისმინე ჩემი შეფასებები. იქამდე ვიდრე მათზე ყველა ალაპარაკდება.